FM. Tamuna Apshilovastan ertat. Pirdapir eterchi radio imedis a informatsio gamusheba Kronika FM studiashi mushaobs Tamuna Apshilova khalakis prokuraturashi briefingi randomime tsutis tsin daiqo ganxadebas sasogadebastan urtiertobis samsakhuris khemzvaneli Khatuna Paichadze aketebs. Erwalishvili, Centri Pen Jgupis damfuznebeli, 50%-iani tsilis mkhlobeli, Maria Cheunishvili, Centri Pen Jgupis damfuznebeli, 50%-iani tsilis mkhlobeli da Ivane Taguria, Kompania Dexusis damfuznebeli, 33%-iani tsilis mkhlobeli. Amkhanagoba Tabukashvili, 88 tsavrobis mier, 2009 tsilebshi, amave amkhanagobis tsavrobis minat mshenobiobisatvis მოზიდული იქნა 27 მილიონ 701000 ამერიკული დოლარი. მათ შორის უშუალოდ მონაშენეების შენატანები შეადგენდა 23380000 ამერიკულ დოლარს ეკვივალენტ ლარში. მონაშენეთა მიერ შეტანილი დიდი ოდენობის თანხების ცენტრ პენ ჯგუფის დამფუძნებელთა მიერ წინასწარ შეთანხმებული და სხვადასხვა დანაშაულებრივი სქემებით მარტო საწინააღმდეგო დასაკუთრების გამო შეუძლებელი გახდა ამხანაგობის წელთა წინაშე აღებული ვალდებულების შესრულება და მშენებლობის დასრულება. ამხანაგობა თაბუკაშვილი 88 პროექტიდან სხვადასხვა დანაშაულებრივი სქემებით მაია ჩეულიშვილმა ამავე ამხანაგობის წევრების მიერ საცხოვრებელი სახლის მშენებლობისათვის მობილიზებული თანხებიდან მიიჩნევა 1,035,159 ამერიკული დოლარი. რუსუდან კერვალიშვილმა ამავე ამხანაგობის საცხოვრებელი სახლის მშენებლობისათვის მიღებული თანხებიდან მიიჩნევა 1,800,339 ამერიკული დოლარი და 185,069 ფუნტის სტერლინგი. ხოლო მაია ჩეულიშვილმა და რუსუდან კერვალიშვილმა მითითებული თანხის გარდა დამატებით ერთობლივად მიიჩნევეს 2 მილიონ ამერიკულ დოლარზე და 2 მილიონ 400,000 ლარზე მეტი. ჯამში ამხანაგობა 88 მიერ მონაშენთა მიერ გადახდილი თანხებიდან, რაც განკუთვნილი იყო ამხანაგობის ბინათ მშენებლობისათვის და რომელიც უნდა დასრულებულიყო 2007 წელს, მაია ჩეულიშვილმა და რუსუდან კერვალიშვილმა უკანონოდ სხვადასხვა გზებით მიისაკუთრეს 11 მილიონზე მეტი ლარი, რის გამოც შეუძლებელი გახდა ამხანაგობის წელსათვის განკუთვნილი სახლის მშენებლობა. რუსუდან კერვალიშვილს წარედგინა ბრალდება დანაშაულისთვის, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 190 მუხლის მეორე ნაწილის ა და მე-3 ნაწილის ზეკვე პუნქტებით. თაღლითობა წინასწარი შეთანხმები ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით 182 მუხლის მეორე ნაწილის ა და მე-3 ნაწილის ბ პუნქტებით. მითვისება წინასწარ შეთანხმები ჯგუფის მიერ ასევე დიდი ოდენობით 180 მუხლის მეორე ნაწილის ა და მე-3 ნაწილის ბ პუნქტებით. თაღლითობა წინასწარი შეთანხმები ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით. მაია ჩეულიშვილს წარედგინა ბრალდება დანაშაულისთვის, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე ნაწილით ა და მე-3 ნაწილის ბ პუნქტებით. თაღლითობა წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით 182 მუხლის მეორე ნაწილის ა და მე-3 ნაწილის ბ პუნქტებით. მითვისება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით 180 მუხლის მეორე ნაწილის ა და მე-3 ნაწილის ბ პუნქტებით. თაღლითობა წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით. ივანე ცაგურია წარედგინა ბრალდება დანაშაულისთვის, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25-180 მუხლების მეორე ნაწილისა და მე-3 ნაწილის ა და ბ პუნქტებით. დახმარება თაღლითობაში წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით და დიდი ოდენობით 182 მუხლის მეორე ნაწილის ბ და მე-3 ნაწილის ბ პუნქტებით. დაფლანგვა სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით და დიდი ოდენობით. გამოძიების მეთხოვნით დაყადაღებულია ცენტრ პენ ჯგუფის და მასთან დაკავშირებული ფიზიკური პირებისა და კომპანიების არაერთი უძრავი ქონება, ასევე შეპეტე დექსუსისა და მასთან დაკავშირებული კომპანიის შეპეტე ალიას კაპიტალის საკუთრებაში რიცხული არაერთი უძრავი ქონება.
Vladimir Beducati s-a acmestentat că a șirebit gadet odile bismire a bisprocesi și negan s-a acmentat ministrii armonat zile obdat schadev sarce cu vilașule. Teorii procurorii Beducati s-a acmestentat că a șirebit gadet odile bismire a bisprocesi și negan s-a acmentat ministrii armonat zile obdat schadev sarce cu vilașule. Teorii procurorii Beducati s-a acmestentat că a șirebit gadet odile bismire a Vilașul a dat sturbs, om Beducati s-a spisamat le brevi de unișe scodestan, dacă a șirebit gadet odile ba, holodman miho. Tavșevi care pe mizgan schade mizgan tu am ganchelvași vin monatile obnenda vistra poziția conda regarnes și datat perioada amisi asetcat care te camutarne sau cele blubarares cadet spotile ba iho chem smir mihebuli istuise snobile aricor adgan ganchelvășiem dex abolo cadet spotile ba mihe me isi cum hot mischelo bara unda copilul cum agram cadet spotile ba mihebuli ar copila mistandasrept. Გამარტება გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროსის პრესამსახურის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ პროკურატურის საქმიანობაში შინაგან საქმეთა მინისტრი არ დაბერ ჩაერევა. ნინო გერგობიანის ცნობით შინაგან საქმეთა მინისტრმა ორჯერ განაცხადა, რომ იზიარებს პრემიერ-მინისტრის პოზიციას. ბედუკაძის საქმესთან დაკავშირებით აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება მხოლოდ მთავარი პროკურორის უფლებამოსილებაა. Თავი პროკურორი პარლამენტში მისვლას აპირებს, თუმცა როდისჯერ უცნობი არჩილ კვილაშვილის ცნობით პროკურატურის შესახებ კანონში შესული ცვლილებები თავარ პროკურორის გარკვეული პერიოდულობით ჩატარებული სამუშაოს შესახებ დეპუტატებისთვის ინფორმაციის მიწოდებას ავალდებულებს და პარლამენტს რეგლამენტით გათვალისწინებულ ვადებში ისწორეთ ამ ფორმატში ეწყება. Прокурори გარკვეული პერიოდულობით საქართველოს პარლამენტს წარუდგენს ანგარიშს საქმიანობის შესახებ. აი ამ ფორმატში საპარლამენტო რეგლამენტით გათვალისწინებული წესით, როგორც ეს დარეგულირდება პროცედურით, რა თქმა უნდა, მე ამ მოვალეობას შევასრულებ. საუბარი არის ამაზე და არა რაიმე სხვა გვარ მისვლაზე, ხოლო როდის განხორციელდება ეს, ამ წუთში ეს ჩემთვის ცნობილი არ არის. Parlamentul care am tot epșit parul chinezerepten de ucanul nemusmenepten de a capșirebit momzade bulamnistei și să reproducți chilaven când proiectia de mine suplebate dați și să desamu calco integrații comitetis cu toamnă semșcelope. Și ca să emisis cu samarle brie vasu cu zgâblu bizgan ispire bigata vi suplebi romlebit canuni samu cum de bidan irti tvis vadași sa gamuzie borgan epși gamuz cade bidan neba oplobi ce abare ben sis cu samarle scodexit gatualisinabul erzu comunicații și chinez erz tehnicuri sa șoalebit mopoebul informații as computerul monacems iradimi moțeri samsahol მასალას საპოსტო გზამილს ტელეფონით და სხვა ტექნიკური საშუალებით საუბრის ჩანაწერს კომენტარი კომისიის ხელმძღვანელმა კეკაბესელიამ გააკეთა. Ეს პროექტი, რომელიც ეხება ფარული ჩანაწერების იმპირების ამინისტიას ერთი თვის ვადაში, ვისაც აქვს ხელთ უკანონო ჩანაწერები და ეს უკანონო ჩანაწერები მოპოვებულია შესაბამისად უკანონო გზით და თუ კი ისინი ჩააბარებენ ამ პირების მიმართ გამოსაგამოძიებო ორგანოებს ამ პირების მიმართ გამოცხადდება ამნისტია. ამავე სხდომაზე გეგმავთ უკვე სახალხო დამცველის ანგარიში შემაჯამებელი დასკვნის წარდგენას. Ეს საკონსტიტუციო ცვლილებების სამი პროექტი საყოველთაო სახალხო განხილვა გამართება. ერთ-ერთი პროექტი ორმაგი მოქალაქეობის ფონდების მიერ საქართველოს პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრის ან პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობის დაკავების საკითხს ეხება. მეორე კანონპროექტი პარლამენტის წინაშე მთავრობის მდუბის საკითხის დასმას უკავშირდება. მესამე კი საქართველოს კონსტიტუციის გადასინჯვის კანონპროექტსა და კონსტიტუციური კანონის პროექტზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევისთვის საჭირო კვორუმ საყოველთაო სახალხო განხილვების შეგახსენებით, რომ თბილისში უკვე ჩატარდა. თემაზე კომენტარს ზურაბ ბაბაშიძე და მარიამ ბოკუჩი ჩავაკეთებენ. ცვლილებები გულისხმობს იმას, რომ პრემიერ-მინისტრის უფლებები გარკვეულწილად იზღუდება. საუბარი იმაზე, რომ წინა პარლამენტში იქნა მიღებული ისეთ ცვლილებები, რომ პრაქტიკულად მორგებული იყო მიხეილ სააკაშვილისთვის, რომელიც შემდგომში იგეგმებოდა გამხდარიყო პრემიერ-მინისტრი და ჩვენ სუპერპრეზიდენტზე ან მიღებული სუპერპრემიერ-მინისტრი. აქ საუბარი იმაზე, რომ პრემიერ-მინისტრს შეუძლია დააყენოს ნებისმიერ კანონთან დაკავშირებით მთავრობის დობის საკითხი და თუ ამ დობას ის ვერ მიიღებს, მას შეუძლია რომ კანონპროექტი თვითონ მიიღოს.
ხედავს, ზოგი ის ნიშნავს იმას, რომ საკანონმდებლო ხელისუფლება კარგავს თავის ფუნქციას და კანონის მიღება შეუძლია მთავრობას, ეს არის უბრალოდ წარმოუდგენელი. Საკონსტიტუციო გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს პოლიტიკურმა სპექტრმა, ზოგადად შეთანხმებით. Რომ რაც შეიძლება კონსენსუალური იყოს ეს გადაწყვეტილებები, რაც შეიძლება მეტი შეთანხმება იყოს საკონსტიტუციო საკითხებზე და ზოგადად რომ ეს დოკუმენტი იყოს უფრო სტაბილური, უფრო მდგრადი და გრძელვადიანი პერსპექტივისთვის იყოს შექმნილი და არა მორგებული ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ჯგუფზე და მის მოცემულობაზე, მის პოლიტიკურ კონტექსტზე. Მოგლისი განათლების შესახებ კანონში შესატანცულებების მეორე მოსმენა განხილვა პარლამენტმა უკვე დაიწყო კანონპროექტთან დაკავშირებით შეკითხვები აქვთ უმცირესობის წარმომადგენლებს. მათი განცხადებით პროექტი უნივერსიტეტების ავტონომიას ხუდავს. კამაც რამდენიმე კონკრეტული მუხლი იწვევს, მათ შორის ის ცვლილება, რომლის მიხედვითაც ლექტორის მოვალეობის შემსრულებელი პრემიერ-მინისტრმა უნდა დანიშნოს. კანონპროექტის მეორე მოსმენით განხილვა სესიაზე გაგრძელდება დღეს კი პროექტს განათლების კომიტეტი არასამთავრობო ორგანიზაციებისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლებს გააცნობს. Kronika FM. Tamuna Apshilavastan ertad. Atitvis Barbare Rapalianis ojakhis tsarobis sakmis gamojebas mtavar prokuraturas tkhoven ojakhis shinogan sakmeto saministros undoblobas utskhadebs da prokuraturastan ertad gamojebashi Amerikis gamojebis federaluri biuros chartvas sursi sini aseve aprotesteben tsistrovis detektorze dakitqis fakts da ugert rato mar moxda mzgasi formebit ojakhis mier dasakhelebuli echmitanilebis dakitqo ojakhis tsevrebis saobroben. ქვემდებარები არანაირად აღარ ამ გამომძიებელს არც შინაგან საქმეთაც ამეზოს. მოვითხო კატეგორიულად გადაეცეს პროკურატურას. თუ პროკურატურაც არ მოკიდებს ამ საქმეს ხელს, მიმართავ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ეს მოხდა არჩევნების წინა დღეს. ეს საზარელი შემთხვევა, რომელთაც ჩემიშვილიშვილი დღეს აღარ არის ოცხალი და გამოყონ თანხები და ჩაითოს FBI. ახლობ 3 დღის წინ შეხვდი ერთ-ერთ პიროვნებას რა და მან მითხრა რომ ეს საქმე რომ ჩაივლისო, მე და შენ გვემუქრებიანო და მე კი ვერაფერს ვერ მზავენ, მაგრამ შენ გაფრთხილდიო. მეთქი რა, მეთქი რა და აი ამ საქმესთან დაკავშირებითო, ბარბარე რაფარიანის საქმეზე როგორ ჩაივლის, ეგ დალი უნდა გავასუხაროთო. გამოძიება ამასაც არის ალიჯერებს წორი გონია და მაშინაც წორად რო ჩათვალეს, 2 დღის უკან მერე ბავში მოკლეს რა და ალბათ რომ მომკლავენ მერე დაიჯერებენო, მართალია. Ფილიში ნომერ 26 სამაშროდო ტაქსის რამდენიმე მძღოლმა მუშაობა განაახლა. ყველა მძღოლი დილიდან გაფიცული იყო, მათი მოთხოვნები ძალაში რჩებას არის ყოველდღიური გადასახადის შემცირება და მგზავრობის ტარიფის 80-დან 60 თეთრამდე დაღლება. მძღოლების განცხადებით მათ მცირე დისტანციაზე გადაადგილება უწევთ დღიური გეგმისთვის საჭირო 58 ლარის გადახდა კი უმეტესწილად მათთვის შეუძლებელია. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში მძღოლები პროტესტის შეწყვეტას არაპირებენ. ჩვენი ხაზი არის პატარა, რაღაც 8 კილომეტრიანი და ვერ იტანს ამ ახლა 80. ჩვენი ხაზი უნდა იყოს 50 თეთრი. ძალიან მაქსიმუმ 60 თეთრი შეიძლება იყოს. ვერ მუშაობს ჩვენი ხაზი. უჭირთ გეგმის შესრულება. სახლში ვერ მიაქვს ვერაფერი, ხო და თოვლობენ რომ 60 თეთრი დაადო. 80-ად დადის 26-ები და 60 თეთრი დაადო. შეძლებენ ეს მძღოლები მუშაობას. საკითხს თბილისის ავტობუსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში გამოეხმაურნენ. თბილისის მიკროავტობუს კომპანია გაერკვევა შექმნის სიტუაციაში და მას შემდეგ მიიღებს გადაწყვეტილებას, თუმცა ამდროულს მოუწოდებს, რომ არ შეუცვლენ დისკომფორტი მგზავრებს. გარდამის რაიონის სოფელ გაჩიანში მდინარე მტკვარზე ელექტროშოკური აპარატის მეშვეობით უკანონო თევზჭერის ფაქტი აღკვეთეს. ორ პირს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩამოართვეს 14 კილოგრამი ხრამული ჯიშის თევზი, სხვადასხვა სახის სათევზაო ხელსაწყოები. ფაქტი შეიცავს ცეცხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს და შემდგომი გამოძიებისთვის გადაეგზავნა შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის რაიონულ სამმართველოს. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ცენტროპოიდრ ჯგუფი დაყადაღებულია მაია რჩეულიშვილს, რუსუდან კერვალიშვილსა და ივანე ცაგურიას ბრალით წაუყენეს. პროკურატურის ინფორმაციით საქმე ეხება ცენტროპოინტის ჯგუფის მიერ დაზარალებული მოქალაქეების საჩივრების საფუძველზე მიმდინარე გამოძიებას, რომელთაც დადგინდა, რომ ამხანაგობა თავუკაშვილი 88 წევრების მიერ შეტანილი დიდი ოდენობით ანხები უკანონოდ დაისაკუთრეს. აღნიშნულში იმხილებია რუსუდან კერვალიშვილი, მაია რჩეულიშვილი და ივანე ცაგურია. მათი დაკითხვა თბილისის პროკურატურაში ამწუთებში მიმდინარეობს. ასე ვითარდება მოვლენები ამ დროისათვის. რადიო იმედის მორიგი საინფორმაციო გამოშვება ეთერში 12:00-ზე და 20:00-ზე გავადრავებით.